მოგესალმებით, ბატონებო და ქალბატონებო, ბატონო დეპუტატებო, დღეს არის 25 მარტი, რიგარე შესხდომა გვაქვს. დღეს ესე იგი გათვალისწინებული გვაქვს 5 საკითხი. პირველი საკითხი გახლავთ მარნეულის მუნიციპალიტეტის მერიის საშტატო ნუსხის დამტკიცებისა და მერიის თანამდებობის პირთა და მერიის პროფესიული საჯარო მოხელეთა თანამდებობრივი სარგოების ოდენობის განსაზღვრის შესახებ. მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2021 წლის 9 თებერვლის ნომერ მე-8 დადგენილებაში ცვლილების შეტანის შესახებ. ბატონი ლაშა გააკეთებს განმარტებას, თქო ბატონ ლაშა. მოგესალმებით ყველას. ჩვენ წარმოდგენილი გვაქვს 4 საშტატო, რომელიც ცვლილებასაც ვითხოვთ. აქ საუბარი არის ერთი სამსახურიდან მეორეში გადადის, თქვათ ერთი შტატი დანგების ცვლილება ხდება. როგორც იცით, რეორგანიზაციის შემდეგ ჩვენ უკვე განსაზღვრული გვაქვს, რომ გამოცხადდეს კონკურსი და ეს არსებული პოზიციები, თქვათ, საუბარია ახალ სამსახურებზე, ახალი საშტატო, რაც შედგა იმის მიხედვით, რომ შეივსოს ვაკანტური პოზიციები, ამიტომ ვფიქრობთ, რომ მაგალითისთვის გეტყვით, რომ ერთი შტატი გადადის შესყიდვების განყოფილებაში, გვინდა რომ შესყიდვები დავამატოთ ერთი კადრი, გავაძლიეროთ გამომდინარე პროექტების სიმრავლიდან, გამომდინარე, ვთქვათ, ინფრასტრუქტურული თუ სხვადასხვა სოფლის პროექტებიდან მაგალითად გვინდა რომ უფრო ასე ვთქვათ გაძლიერდეს ეს განყოფილება და ინფრასტრუქტურაში ასევე რანგების ცვლილება ხდება. საუბარია როგორც გითხარით სულ 4 შტატზე და თქვენი თანხმობის შემდეგ უკვე გამოცხადება კონკურსები. მეორე საკითხი ფაქტიურად ხარვეზის გამოსწორება არის, იქ მოსაკრებლებში ერთ-ერთ რანგზე მითითებული იყო სახელმწიფოს ოდენობა არასწორად და ხდება მისი ასე ვთქვათ ამ ხარვეზის ტექნიკური ხარვეზის გასწორება და ამიტომ ეს ორივე საკითხი ერთად რო განვიხილოთ. კარგი, მაშინ საკითხს ვაყენებ კენჭისყრაზე, გთხოვთ ვინ არის მომხრე? წინააღმდეგი? მადლობა. კარგით, შემდეგი საკითხი გახლავთ მარნეულის მუნიციპალიტეტის მერის მოვალეობის შემსრულებლის 2021 წლის 24 მარტის ნომერ 32 წელის განხილვის შესახებ. მარნეულის მუნიციპალიტეტის მერის ჯანდაცვის, სოციალური უზრუნველყოფის, კულტურის, სპორტის, ბავშვის კეთილდღეობის დაცვისა და მხარდაჭერის სამსახურის ხელმძღვანელის 2021 წლის 24 მარტის მოხსენებითი ბარათით წარმოდგენილი დოკუმენტაცია. ქალბატონი ნატო გვესწრება აქ და გთხოვთ, რომ განმარტება დააკეთოს. როგორც მოგეხსენებათ, მარნეულის მუნიციპალიტეტის კულტურის ცენტრი სისტემატიურად ზრუნავს ჩვენს სივრცეში შემოქმედებითი და სასწავლო პროცესის გაუმჯობესებაზე. გამომდინარე აქედან თქვენ ალბათ უკვე მოგეხსენებათ, რომ არაერთი წრეა სასწავლო პროცესისთვის აქ ამ პროცესის გაუმჯობესებისთვის წარმოდგენილი. წლების განმავლობაში ეს წრეები უფრო იმატებს და შესაბამისად ჩვენ მოსწავლეების რაოდენობაც გვეზრდება და დანახარჯებით და გარკვეული პროგრამები, რომლებიც ამ მოსწავლეებისთვის გვაქვს, რა თქმა უნდა, უფრო მეტ საჭიროებას წარმოადგენს. როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ გვაქვს ადგილზე ქალაქში 11 წრე წარმოდგენილი, ასევე დაემატა სოფელ თამარიში ქორეოგრაფიული სტუდია. შესაბამისად მე მივმართე მარნეულის მუნიციპალიტეტის მერიას თხოვნით, რომ გადასახადი, რომელიც წლების განმავლობაში შეადგენდა 20 ლარს, ეს ალბათ არის საუბარი მაგერ უკვე 10 წელიწადზე. ამ საჭიროებებიდან გამომდინარე, იქიდან გამომდინარე, რომ გაიზარდა ფასი, ღირებულებები, კომუნალური გადასახადები და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ამ ბავშვების ზრდასთან, კონტინგენტის ზრდასთან ერთად ჩვენ იძულებულები გავხდით, რომ თვითო პედაგოგი, რომელიც იყო განკუთვნილი მაგალითად ერთ ანსამბლზე ან სტუდიაზე, რომელსაც თავდაპირველად ყავდა მაგალითად 20 ბავშვი და დღეს ყავს 100 ბავშვი, ამან მოითხოვა იმის საჭიროება, რომ დამატებით მათთვის დამხმარეები გაგვეთვალისწინებია.
ვინაიდან ჩვენ არ გვინდოდა რომ თქვენთვის ანუ მერის და თვითმმართველობიდან რაღაც შტატი დაშვებულიყო, ჩვენ იმ საკუთარი შემოსავლებიდან, რომელსაც ვიღებთ აი ამ მიზერული გადასახადით ბავშვებისგან, აქედან ვაფინანსებდით ამ თანხებს. იცით რომ პანდემიის პერიოდში ჩვენი სასწავლო პროცესი მთლიანად შეწყდა, გამომდინარე იქიდან რომ შემოსავლებით ჩვენ შეგვიჩერდა, ეხლა რადგან აღდგა ეს პროცესი, ჩვენ გვაქვს პრობლემა უკვე ამ პროგრამებისა და ამ მიმართულებების დაფინანსების. გადასახადის ზრდა სულ მოიცავს 10 ლარს, ანუ იყო 20 ლარი და გვინდა რომ გახდეს 30 ლარი. ვფიქრობთ 10 ლარის ოდენობით იზრდება. შედარებისთვის მინდა გითხრათ, რომ ბევრად უფრო დიდი გადასახადებია სხვა შემთხვევაში, ანუ სხვა მუნიციპალიტეტებში თუ დედაქალაქში, თუმცა ჩვენ რადგან ვითვალისწინებთ ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესებს, ხომ გეუბნებით წლების განმავლობაში ჩვენ ეს საკითხი არ დაგვიყვენებია, მიუხედავად იმისა, რომ ამის საჭიროება იდგა. ეხლა ამ ეტაპზე მე შემიძლია გითხრათ, რომ 7 წრე გახდება ფასიანი, მერვე წრე რომელიც არის ფასიანი რა იყო ფასიანი, მაგრამ დაემატება გაიზრდება 10 ლარით. სოფელთამარისში ახალი სტუდია დარჩება 20 ლარი, ვინაიდან ვითვალისწინებთ, რომ ეს არის სოფელი და მათი ინტერესები უნდა იყოს გათვალისწინებული და აქვე მინდა გითხრათ, რომ 4 სტუდია რჩება უფასო და აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენ რიგი შეღავათები გვაქვს გათვალისწინებული. ეს არის როგორც სოციალურად დაუცველებზე, მარჩენალ დაკარგულზე, დედმამიშვილებზე და მოკლედ სხვადასხვა მიმართულებებზე. ამ დოკუმენტსაც თქვენ შეგიძლიათ გაეცნოთ, რომ გვაქვს ეს შეღავათები. თუ კი გაითვალისწინებთ ჩვენს თხოვნას, რა თქმა უნდა ეს ნამატი თანხა ისევ იმ ახალგაზრდებს მოხმარდებათ, რომლებიც ჩვენ სივრცეში დადიან და იღებენ განათლებას და ვიქნებით მადლობლები ამისთვის. რა არის კითხვები, მაშინ კენჭისხაძე დავაყენოთ საკითხი. ხოთ, მთელი საწევი დაგვიდასწროთ, ვინ არის მომხრე? წინააღმდეგი. დიდი მადლობა. შემდეგი საკითხი გახლავთ ბატონებო. მარნეულის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე მშენებლობის ნებართვის დასახლებული ტერიტორიის დასუფთავებისა და სათამაშო ბიზნესის ადგილობრივი მოსაკრებლების განაკვეთების, განსაზღვრისა და მოსაკრებლების გადახდის ინსტრუქციის დამტკიცება. ბატონი ლაშა უახსენებს, გთხოვთ. როგორც იცით, აღრიცხვის ახალი ფორმები დამტკიცდა იფსასის პროგრამა, ესეთი რომელიც ითვალისწინებს, რომ ყველა შემოსავალი უნდა იყოს დაფიქსირებული წინასწარ, რაც იმას გულისხმობს, რომ თქვათ მოსაკრებლობის კუთხით წინასწარ უნდა ყოფილიყო მიღება-ჩაბარების აქტები გაფორმებული მოქალაქესა და ჩვენ სამსახურს შორის და ისე უნდა დაფიქსირებულიყო, თქვათ ამ მიღება-ჩაბარების აქტით საფინანსოში კონკრეტული გადასახადი. ამიტომ ჩვენ შევიტანეთ ცვლილება და კანონმდებლობა გვაძლევს ამის საშუალებას, რომ ოფიციალური შეტყობინება SMS-ის სახით გაგზავნილი, თქვათ ან მეილზე გაგზავნილი, ჩაითვლება ამ შემთხვევაში ამ კომუნიკაციად, ოფიციალურ კომუნიკაციად და შესაბამისად საფინანსო სამსახურსაც ექნება შესაძლებლობა, რომ ესა თუ ის ფიზიკური პირის თუ იურიდიული პირის გადასახადი წინასწარ, ასე ვთქვათ, აღრიცხოს და ამ მიზნით წარმოვადგინეთ ეს ცვლილება, რომელიც ასე ვთქვათ, ჩვენც ერთის მხრივ გაგვიმარტივებს საქმიანობას და მეორეს მხრივ საფინანსო სამსახურს ექნება აღრიცხვის უფრო მოქნილი მექანიზმი და ამისათვის გთხოვთ თანხმობას. დიდი მადლობა და ბოლო საკითხი გახლავთ მეხუთე საკითხი მარნეულის მუნიციპალიტეტის მერის მუნიციპალური ქონების მართვისა და მატერიალურ-ტექნიკური უზრუნველყოფის სამსახურის უფროსის მოვალეობის შემსრულებლის 2021 წლის 24 მარტის მოხსენებითი ბარათის განხილვის შესახებ. ბატონ ლაშა, გთხოვთ. ჩვენ წარმოვადგინეთ მოძრავ ქონებაზე, აქ საუბარია ორი ერთეულ ავტომანქანაზე, რომელიც ამორტიზირებულია და გვინდა რომ გავასხვისოთ აუდიტის დასკვნა, კორექტირებული, გამომდინარე იქიდან რომ ჩავთვალეთ მიზანშეწონილად, რომ ახალი დასკვნა გაგვეკეთებინა ქონების შეფასების კუთხით და ფაქტიურად გაორმაგებული არის ის თანხები,
რომელიც ვთქვათ 6 თვის წინანდელ დასკვნაში იყო ასახული, ამიტომ ეს ორი მოძრავი ქონება გვინდა დროულად გავასხვისოთ, იცით რომ ავტოპარკი არ არის სახარბიელო მდგომარეობაში მუნიციპალიტეტის და მით უმეტეს ის ავტომანქანები, რომლებიც ესე ვთქვათ განკარგვას ექვემდებარება, გვინდა რომ ეს დროულად ჩავანაცვლოთ და იმ თანხებით შემდეგ დავგეგმოთ ვთქვათ ახალი ტრანსპორტის შეძენა. ამიტომ იმის აღდგენა არ არის მიზანშეწონილი და ამიტომ გთხოვთ თანხმობას. კარგით, დავაყენოთ საკითხი კენჭის ხაზზე, გთხოვთ ვინ არის მომხრე? წინააღმდეგი. დიდი მადლობა. დღევანდელი დღის წესრიგი ამით ამოწურულია. ეხლა მინდა გითხრათ მოგახსენოთ, რომ სამშაბათს იგეგმება გენერალური საბჭოს ხდომა. ნებისმიერ შეგიძლიათ დაესწროს და მსურველების თუ ვინმე არის ნებისმიერ შეუძლია გამოთქვა სურვილი, რომ გაწევრიანდეს გენერალური საბჭოს საქმიანობაში. არა იმიტომ, რომ მათო წევრი გახდეს. არა, ჩვენ პირიქით გვჭირდება ისეთი ადამიანები, რომლებიც იქნებიან აქტიურები და თავიანთი თუ რამე სიახლე შეუძლიათ შემოგთავაზონ, კი ბატონო მზათავად. სადაც ჩვენ გამოქვეყნდება ხო ქალბატონოია, რომელსაც საძე დავგეგმავთ და შეგიძლიათ სურვილებს დაესწროთ. კარგი, დღევანდელი დღისთვის მადლობა უბრძანებისა და მომავალ შეხვედრამდე. მარნეულის მუნიციპალიტეტის მერის მოვალეობის შემსრულებლის ინიციატივით, წინადადებით ჩატარდა მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს რიგგარეშეს ხდომა. ეს არის მეხუთე ხდომა. განხილული იყო დღის წესრიგით წარმოდგენილი 5 საკითხი. 5-ვე საკითხზე დადებითი გადაწყვეტილება იქნა მიღებული. 3 საკითხი აქედან შეეხებოდა ძირითადად რეორგანიზაციის შემდგომ პერიოდს, დადგენილებაში და ინდივიდუალურ აქტში შესატან ცვლილებებს. ასევე განხილული იყო კულტურის ცენტრის მიერ მოწოდებული საკითხი რამდენიმე სახელოვნებო სტუდიისათვის გადასახადის გაზრდის შესახებ. არის სტუდიები, რომლებიც აბსოლუტურად უფასოდ ემსახურებიან აღსაზრდელებს. ამ საკითხზე იყო მსჯელობა, ასევე მსჯელობა იყო ესე იგი დაგვადასუფთავების მოსაკრებელზე. აღინიშნა, რომ SMS შეტყობინებები მიუვათ მოქალაქეებს, რომლებიც არიან ამ კატეგორიაში, რომ უნდა გადაიხადონ დაგვადასუფთავების გადასახადი, რომელიც ჩაითვლება ოფიციალურ ურთიერთობად მერიასთან და გაადვილებს როგორც აღრიცხვიანობას, ასევე დასაგეგმ რამდენი უნდა შემოვიდეს თანხა დაუშვათ, რამდენს უნდა ელოდოს საფინანსო სამსახური ამ მიმართულებიდან. და იყო ასევე საკითხი ორი ავტომანქანის, რომელიც არის მარნეულის მუნიციპალიტეტის მერიის ბალანსზე გასხვისების შესახებ. ორივე მათგანი არის ამორტიზირებული, მისი შენახვა გაცილებით უფრო ძვირიჭდება, ვიდრე დაუშვათ არის მისი გაყიდვიდან შემოსული თანხები. აქედან გამომდინარე მიღებულია გადაწყვეტილება, რაზეც საკრებულომ გასცა თანხმობა, რომ ორივე მანქანის გასხვისება მოხდება. ორივე მათგანი შემოწმებულია აუდიტის მიერ და შეფასებულია.